სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსსა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტს უწმინდესსა და უნეტარეს სილია მეორეს ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის წარმომადგენლებმა ბოლო 1 წლის ანგარიში გააცნეს. შეხვედრა საპატრიარქო რეზიდენციაში გაიმართა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა მოწვეული სტუმრები დაალუცა და შეხვედრის დასასრულს სამომავლო მიმართულებებიც მისცა. კათოლიკოს პატრიარქმა ახალგაზრდებს განსაკუთრებული ყურადღების გამახვილება ემიგრაციაში მყოფ ქართველებზე ურჩია. ჩვენ დიდად ვაფასებთ დავითიანის მოღვაწეობას. ეს რაც აქ იყო ნათქვამი ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენ გვაქვს პრაქტიკული ნაბიჯები. ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ხალხმა ცოტა იგრძნოს თავი კმაყოფილად. დაგმაყოფილდეს ხალხი. ხალხს უჭირს. ამის გარდა ჩვენ უნდა მივხედოთ უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს. მოსკოვში ქართული სკოლები იყო დახურეს. ვლადიკავკაზში მოუქმედია ჯერჯერობით. ხოდა ჩვენ უნდა დავამყაროთ კავშირი ამ სკოლასთან. ამ სკოლის საშუალებით სათვისტომოებთან, ქართულ სათვისტომოებთან. ერთი სასიხარულო ამბავი ჩვენ გქონდა დიდი სახლი ვლადიკავკაზში. თავის დროზე ეს სახლი გაიყიდა და თბილისში ვიყიდეთ აშენდა მინა სამოთახიანი, სადაც ახლა ეკლესია არის. და ერთმა ქართველმა, მოსკოველმა ქართველმა შეისყიდა ეს სახლი. ეს სადაც ჩვენ ვიყავით. შეისყიდა იმისათვის, რომ დაიკარგოს საქართველოსთვის. და იქ უკვე ცხოვრობდა 4 თუ 5 პატრონი. საბინაო წიგნში ჩემი სახელიც არის ჩაწერილი თავის დროს. ირაკლი ოლაშვილი. შეისყიდა ეს სახლი და ეხლა ვფიქრობთ წავიდეთ იქ. რა თქმა უნდა, სარემონტოა ეს ყველაფერი. ჩვენგან თხოვობენ სიას, ვინ წამოვა და ვინ დაგეგმავს ამ რემონტს. უფრო არქიტექტორიც კარგი იქნება თუ ვიშოვეთ და მშენებელიც, რომელსაც შეუძლია რემონტი ჩაატაროს. ეს სახლი მე მინდა ასევე საქართველოს საპატრიარქოს გქონდეს და ამ სახლის ჯერჯერობით ვერ მომიფიქრებია ფუნქცია. რა უნდა გაკეთდეს, რა უნდა დაერქვას უპირველეს ყოვლისა. მან რთული სიტუაცია, ქართული კულტურული ცენტრი, ქართულ-რუსული კულტურული ცენტრი. ან კიდევ სხვა რაღაც
და ვის ჩაბარდეს უცნიერება იქნება საქართველოს ეკლესიისა და ვიღაცა უნდა იყოს პატრონი, ვიღაცას უნდა ჩაბარდეს. შეიძლება იმ სკოლას ჩაბარდეს, რომელიც დღეს მოქმედია. იმ სკოლასთან იყო ქართული ეკლესია. ეხლა ცდილობენ, რომ აღადგინონ ეს ეკლესია. თავის დროზე 3 დღის ბავშვი მე მომნათლეს იმ ეკლესიაში. სკოლას ჩაბარდეს. მე ისაც ვიფიქრე, რომ იქნება დავითიანმა უპატრონოს. ადამიანი თხოვლობს სიას, რომელიც სწავლა იქ. მეც მას უნდოდა, რომ მე და რუსეთის პატრიარქი ჩავსულიყავით ვლადიკავკაზში. მაგრამ ახლა ჯერ არეულია იქ ყველაფერი. ახლა რუსეთის პატრიარქის ჩაყვანა არ ღირს. ჯერ უნდა ჩვენ ჩავიდეთ. 12 ადამიანის ჯგუფი შევადგინოთ და 2 დღით. იქვე ახლოს არის ჩვენი მონასტერი, საზღვარი არიანის ხეობაში. ასე რომ კარგი მომავალი თუ არ წაგვართვეს რუსებმა. და კიდევ ერთი რამ მინდოდა მეთქვა. მაინც მე ამას სერიოზულად გეუბნებით, რომ თქვენ უფრო აღწევთ ყურადღებას თეორიულ მასალას, სამუშაოს. ჩვენ უნდა ვიფიქროთ პრაქტიკული ნაბიჯებზე. მე მომივიდა ასეთი აზრი, რომ როგორ დავეხმაროთ სოფლებს ან რაიონებს. იქნებ მთავრობას რომ ან ბიზნესმენებს რომ ვთხოვოთ ფული და დავეხმაროთ მოსახლეობას, არავითარი შედეგი არ ექნება მას. იყიდიან მანქანებს, დაიწყებენ ტაქსაობას, რასაც ახლა აკეთებენ. ხომ არ იქნებოდა ასე, რომ შეგვედგინა სია, მცირე და საშუალო ბიზნესის და წარმოება პირველი ნაბიჯი იქნებოდა ის, რომ თითო რაიონში თითო წარმოება აგვეშენა. ფაქტიურად მოსახლეობა ვეღარ დახარჯავს ფულსა და მიგვეღო მოსახლეობა რაიონის თუ სოფლის მოსახლეობა სამუშაოდ. მაგრამ ეს იქნებოდა იმ რაიონისა და იმ სოფლის წარმოება. მე ვიყავი უცხოეთში და ერთი რუსი ადამიანი
მოიდა ჩვენთან წაგვიყვანოთ არის სახლში და აქ სულ პატარა წარმოება გამოჰყავს ერთი დღის სიცილები ყებავს ამას 4 კვირა ბროილერები ხორცის სიცილები საკმაოდ დიდი იზრდება და მერე აბარებს მაღაზიებში და ესეთი უბრალო საქმით ის გახდა მილიონერი მე უთხარი რომ როგორი ძნელია გაზრდა ციცილების რამდენი მეთქი გეხოცება და 100-დან 4-5 და რით მიაღწიეთ მეთქი და წყალი უნდა იყოს გამდინარე ჩვენ რო ვიცით დავასხავთ ჯამში წყალსა და ფეხები ჩადიან და ფაქტიურად ის აღარ ვარ გადასალებად ციცილების მილი გაჭრილია შუაზე სკინის მილი და ესე გადებულია და იმ მილში წვრილი მილია იმ მილში გადის წყალი გამდინარეა და აღარ ფუჭდება გამდინარე წყალი კვება სპეციალური და ყოველ კვირას კირით აკეთებს დეზინფექციას კედლებისას და ესეთ შედეგებს მიაღწია იქნება გვეფიქრა რა შეიძლება ჩვენ მაინც გვინდა მილიონების წარმოება და სულ პატარა საქმით უნდა დავიწყოთ და ვერ გავითარდება და იქნება თქვენ აი თევსაშენი მაგალითად არის თევსაშენი მდინარეში და არის თევსაშენი ზამთარ-ზაფხულ ტაშტები დიდი დაწყობილია ეს იაპონიაში არის ესეთი და მრავალი სხვა ქვეყანას მიაქვს თესლი ჩვენგან სოჭის თესლი იქ ზრდიან 2-3-5 წელი მერე ხდიან 5 წლის ნერგს ხდიან 100 ლარად და ისევ ჩვენ ვაძლევენ და ჩვენ პულს ვაძლევთ ამ ყველა პულს ცდილობენ იული გზით იშოვონ პული და შეინახონ ოჯახები ეს ცუდია აი ახლა ტურისტული მოძრაობა ასეთი ფაქტიურად მოსამსახურე ხდებით უცხო ხალხის ოღონდ პული იშოვონ ღმერთმა დაგლოცონ და მადლობელი ვარ რომ მოგწონით
ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანი უკვე 10 წელია რაც ფუნქციონირებს. ორგანიზაციის მიზანი ახალგაზრდებში სხვადასხვა ღონისძიებისა და აქტივობის საშუალებით ეროვნული სულიერი და ინტელექტუალური ფასეულობის განვითარება და პოპულარიზაცია. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, გასულ წელს დაწესებულებამ რამდენიმე სკოლასთან ითანამშრომლა და სხვადასხვა ღონისძიება ჩაატარა. ყველაზე მთავარი ის არის, რომ დავითიანი არაფორმალური განათლების კუთხით ძალიან ბევრს მუშაობს, როგორც საჯარო სკოლებში, ისე სტუდენტებთან, მოსწავლე ახალგაზრდებთან და შესაბამისად, გვინდა წარმოვაჩინოთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანი ეროვნული სულიერი ფასეულობების მატარებელი ორგანიზაციის როლი დღევანდელ ახალგაზრდობაში. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, კულტურის პალატის ინიციატივით დაფუძნებული ახალგაზრდული ფონდის წარმომადგენლებს შეხვდა. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა სტუმრები დალოცა და მათ სამომავლო საქმიანობაში წარმატება უსურვა. ფონდის მიზნებსა და გეგმებზე საქართველოს ეკლესიის მეთაურს ინფორმაცია კულტურის პალატის პრეზიდენტმა დავით ოქიტაშვილმა მიაწოდა. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, ფონდი ოფიციალურად სექტემბრიდან ამოქმედდება და მისი მთავარი დანიშნულება იქნება სტუდენტების ფინანსური ხელშეწყობა განათლების მისაღებად. მომეწონა ერთი გადაცემა. ადამიანი შუახნის კაცი, თქვენზე ცოტა უფროსი, აცხადებდა, რომ მე ვისწავლე სახლების გადახურვა. ხავს ჯგუფი და წელიწადში აქვს შემოსავალი 2 მილიონი. ეს ნებისმიერ საქმეზე შეიძლება. ასე სპეციალისტები არ აქვს. აი თურქეთში, გერმანიაში მani 3 წელი უნდა ისწავლო, რომ სპეციალისტი გახდეს. ეს დიდი პრობლემაა ახალგაზრდების, მაგრამ უნდა გამოვნახოთ გზა. საქმე იმაშია კიდევ, რომ ხალხი გადაეჩვია შრომას. შრომა არ უნდა. ზოგს შრომა მიაჩნია დამცირებად. ეზებენ იოლ გზას, პულიშოვის იოლ გზას. ამაზე ყველა უნდა ვიფიქროთ. ღონისძიებაზე სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ ფონდის შესახებ თავიანთი მოსაზრება დაეფიქსირებინათ. როგორც ცნობილია, სტუდენტებს სპეციალური კომისია შეარჩევს. ფონდს ფინანსურად კერძო სექტორი დაეხმარება. ფონდს აქვს ძალიან დიდი მიზანი და უწმინდეს მას ბრძანა, რომ მისი ლოცვა კუთხებით ჩვენ შევძლებთ, რომ ეს პრობლემები გადავწყვიტოთ, რაც დღეს ახალგაზრდობას აწუხებს. კი წყდება ბევრი პრობლემები, მაგრამ არის უმეტესად ფონდის მიზანი არის, რომ მათ სწავლის გაგრძელებაში, სწავლაში შეუწყონ ხელი და რაც მთავარია, რომ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, თუ ჩვენმა ახალგაზრდობამ საქართველოს არ დატოვონ, რომ არ წავიდნენ. ამისათვის ამ ფონდის მიზანი ზუსტად ეს არის, ეს ახალგაზრდობა შევინარჩუნოთ, რომელი ახალგაზრდობაც იწყებს საქართველოს ახალი ისტორიის ფურცლის დაწერას. აღნიშნულ ფონდში რა თქმა უნდა ჩავერთები ჩვენ სტუდენტები, ის ადამიანები, რომლებიც ვართ წარმომადგენლები სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან და შევეცდებთ, რომ მაქსიმალურად მეტი ადამიანი იქნეს ამ ფონდის ბენეფიციარი, მეტი სტუდენტი იყოს ამ ფონდის ბენეფიციარი და საბოლოო ჯამში ის მიზანი, რომელიც ფონდს გააჩნია, ეს არის სტუდენტების კიდევ უფრო გაზრდა, რომელიც საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა ჩვენს ქვეყანას უნდა გამოადგეს და ვეცდებით, რომ აღნიშნულ საქმეში ჩვენი წვლილი ყველამ შევიტანოთ. ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ამ ფონდმა ფუნქციონირება დაიწყო უწმინდესისა და უნეტარეს სილია მეორეს ლოცვა კურთხევით და ის ძალიან დიდ ძალას მოგცემს ჩვენ ახალგაზრდებს, რომ საქმე კარგად წარმართოთ. ჩვენი უწმინდესი ბრძენია და მან ძალიან კარგი სიტყვები და რჩევადარიგებები მოგვცა ამ შეხვედრაზე. და ეს ფონდი ითვალისწინებს იმას, რომ ახალგაზრდებს დავეხმაროთ.
სივრცე, საზოგადოება, პოლიტიკა, მდგრადი განვითარების რეგიონული ასპექტები. ამ სახელწოდების საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა უმასპინძლა. ღონისძიების მონაწილეებს მისასალმებელი სიტყვით უმაღლესი სასწავლებლის რექტორმა მიმართა. გიორგი შარვაშიძემ მსგავსი შეხვედრების აუცილებლობაზე გაამახვილა ყურადღება. სხვადასხვა ქვეყნის პროფესორებმა, კვლევარებმა და სტუდენტებმა კი თავიანთი მოხსენებები წარადგინეს. საზოგადოებრივი გეოგრაფია, პოლიტიკის მეცნიერება, ჟურნალისტიკა და მასობრივი კომუნიკაცია. საერთაშორისო ურთიერთობები, გლობალიზაცია. ეს არასრული ჩამონათვალია იმ საკითხებისა, რომლებზეც კონფერენციის მონაწილეებმა ისაუბრეს. ღონისძიების მთავარი მიმართულება კი სამხრეთ კავკასიის რეგიონში საზოგადოების მდგრადი განვითარების შესაძლებლობების განსაზღვრა იყო. მისასალმებელი არის ბევრი სტუდენტი, სადოქტორო საფეხურის სტუდენტი იღებს მონაწილეობას ამ კონფერენციაში და ზოგადად ძალიან კარგი თემა არის შერჩეული. სასიხარულო არის განვითარება, ბრუნდება გლობალურ დღის წესრიგში, განვითარების პერსპექტივების სხვადასხვა თვალსაზრისის შეფასება, სამეცნიერო შეფასება, რა თქმა უნდა, საშუალო საქმე არის. წელს სივრცე საზოგადოება პოლიტიკის ძირითადი თემა არის მდგრადი განვითარების რეგიონული პრობლემები. ამ თემატიკით სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორთა ჯგუფი არის დაინტერესებული, იკვლევს და რეგიონული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი გამოდგა, იმიტომ რომ გამოგვეხმაურდნენ მკვლევარები, პროფესორები თურქეთიდან, ირანიდან, აზერბაიჯანიდან, გვყავს გერმანელი მკვლევარები, ამერიკის შეერთებული შტატებიდან. პირველი აგვისტოდან სურსათში ტრანსცხიმის ნორმა განისაზღვრება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სურსათის ეროვნულ სააგენტოში სურსათის მწარმოებლებთან, დისტრიბუტორებსა და იმპორტიორებთან შეხვედრა გაიმართა. ახალი რეგულაციის მიხედვით სურსათში ტრანსცხიმის შემცველობა 100 გრამ მცენარეულ ცხიმში არ უნდა აღემატებოდეს 2 გრამს, ხოლო ჩვილ და სკოლამდელი ასაკის ბავშვთა კვებისთვის განკუთვნილი პროდუქტები აღნიშნულ ნივთიერებას არ უნდა შეიცავდეს. ძალაში შედის მთავრობის დადგენილება 2017 წლის 1 აგვისტოდან. ჩვენ განვახორციელებთ მონიტორინგს ამასთან დაკავშირებით, ავიღებთ ნიმუშებს და დაგეგმილი 136 სურსათის ნიმუშის აღება და კვლევა აღნიშნულ ტრანსცხიმის შემცველობაზე. დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში იქნება სურსათის ბაზრიდან ამოღება გამოთხოვის ვალდებულება და ასევე ინფორმაციის მიწოდება მომხმარებლისთვის თუ რომელ სურსათში რა სახის დარღვევა აღმოჩენილი. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრის მოადგილე ეკატერინე გრიგალავა სამეგრელო ზემოსვანეთის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებს შეხვდა. მხარეებმა ნარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებულ ვალდებულებებზე, ეროვნულ სტრატეგიაზე, სამოქმედო გეგმის პრიორიტეტულ მიმართულებებსა და აქტივობებზე ისაუბრეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა 2017 წლის ბოლომდე თითოეულმა მუნიციპალიტეტმა უნდა მიიღოს მის ტერიტორიაზე წარმოქმნილი მუნიციპალური ნარჩენების მართვის 5-წლიანი გეგმა. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო აგრძელებს შეხვედრებს მუნიციპალიტეტებთან ნარჩენების მართვის თემასთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ შევხვდით სამეგრელოსა და ზემოსვანეთის მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებს, ხოლო ამ კვირის ბოლოს ვაპირებთ შევხვდეთ ასევე სამცხე-ჯავახეთისა და ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტებს, რათა განვიხილოთ ის როლი, რაც მუნიციპალიტეტებს ეკისრებათ ნარჩენების მართვის სფეროში და განსაკუთრებით მუნიციპალური ნარჩენების მართვის 5-წლიანი გეგმების წარმოდგენის ვალდებულება, რაც მათ აქვთ ამ წლის ბოლომდე. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მყარი ნარჩენების ეროვნულ გეგმასთან ჰარმონიაში იყოს მოსული მუნიციპალური მართვა. აქედან გამომდინარე, მუნიციპალიტეტის დონეზე, რა თქმა უნდა, იყოს საუბარი თუ კომპეტენციის რა დონეზე უნდა იყოს ეს გეგმა აყვანილი და რა ელემენტები უნდა ჩაიდოს ამ გეგმაში. საქართველოს ტურიზმის განვითარების ეროვნულ ადმინისტრაციასა და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტი ტურიზმის მიმართულებით ერთობლივი პროექტების წარმოებას, საგანმანათლებლო პროგრამების შემუშავება განხორციელებასა და ქვეყნის ტურისტული ადგილების ციფრული მედიის საშუალებით მსოფლიოში პოპულარიზაციას ითვალისწინებს. როგორც შეხვედრაზე მხარეებმა აღნიშნეს, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უმაღლესი სასწავლებლის მიერ დაწყებულ პროექტში შეარ ჯორჯია ჩაერთვება.
საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ადმინისტრაციასა და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტს შორის დღეს მემორანდუმს მოეწერა ხელი, რომელიც გულისხმობს სხვადასხვა პროექტში თანამშრომლობას იმისათვის, რომ ჩვენ ქვეყანაში ტურიზმი კიდევ უფრო განვითარდეს, ასევე მოხდეს ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია, როგორც ქვეყნის შიგნით, ასე ქვეყნის გარეთ. ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა ეროვნულ მუზეუმთან ერთად რამდენიმე კვირის წინ დაიწყო კამპანია Share Georgia, რომელიც გულისხმობს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ტურისტული პოტენციალის პოპულარიზაციას საქართველოს გარეთ და რამდენიმე კვირის განმავლობაში ათასობით ადამიანი, რომელიც გაეცნო ამ პოსტებს, გახდა მონაწილე, დაწერა ბლოგები, დააშიარა საქართველოს შესახებ ინფორმაცია. ამ კამპანიას უკვე განვახორციელებ ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად, რომელიც კიდევ უფრო დაეხმარება ამ კამპანიის მასშტაბის გაზრდა. გლობალური დათბობისა და სხვა ეკოლოგიური პრობლემების ფონზე მსოფლიოში მზის ენერგიის გამოყენება სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება. გამომგონებლები მომხმარებლების ყურადღების მიქცევას ტექნიკური სიახლეებითა და ენერგიის ალტერნატიული წყაროების გამოყენებით იქცევენ. ეს სამსაბურავიანი ავტომობილი მზის ენერგიით გადაადგილდება. აღნიშნულ გამოგონებაზე სპეციალისტები 4 წლის განმავლობაში მუშაობდნენ. კონსტრუქცია ჰიბრიდული ძრავით არის შექმნილი. ის 3 ადგილიანია და ყველაზე თანამედროვე კომპიუტერული ინჟინერიით გაკეთდა. იდეის ავტორთა განმარტებით, სანიკლისტს შეუძლია გაიაროს 190 კილომეტრი მზის ბატარეით, რომლის მოცულობაც 3 კილოვატია. მას თან მოყვება მოწყობილობა, რომლის დახმარებითაც მგზავრს საშუალება ეძლევა მანქანის ბატარეას ენერგია თავადაც შემატოს. რამდენი რამ იცის სოციალურმა ქსელმა მისი მომხმარებლების შესახებ და რა სახის ინფორმაცია გროვდება ყოველდღიურად, რომელსაც ყურადღებას ნაკლებად ვაქცევთ. ინტერნეტ სივრცე უსაფრთხოების შეგრძნებას ქმნის, მაგრამ სინამდვილეში რეალობა განსხვავებულია. მაგალითად, სპეციალური პროგრამის წყალობით სოციალურ ქსელს შეუძლია სახეების ამოცნობა და პირის იდენტიფიცირება. აღსანიშნავია, რომ ეს ფუნქცია Google-საც აქვს. ასევე რჩება ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რომელ ვებგვერდებს სტუმრობთ და იყენებთ ხშირად. მათ შორის სმარტფონის ზოგიერთი აპლიკაციის მონაცემებიც. აღნიშნული ინფორმაცია გამოიყენება იმისათვის, რომ ყველა ადამიანს აჩვენონ ის რეკლამა, რომელიც მის ინტერესს შეესაბამება. ალბათ დაკვირვები ხართ, რომ თუ შეხვედით თუნდაც რომელიმე ქვეყნის სასტუმროს გვერდზე, თქვენი სოციალური ქსელი მსგავსი შინაარსის რეკლამებს ხშირად გიჩვენებთ. ასევე გროვდება ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა დამოკიდებულებაში ხართ სოციალური ქსელის სხვა მომხმარებლებთან და ვის და რა სიხშირით ეძებთ ქსელის მეშვეობით. მაგალითად, თუ Facebook-ზე შეხვალთ სმარტფონით, ქსელს ეცოდინება თქვენი ადგილმდებარეობის შესახებ. ასევე იქნება ინფორმაცია, რომელ დაწესებულებაში დადიხართ. ამას გარდა მუშაობს სპეციალური ფუნქცია, რომელიც გვიჩვენებს მეგობრებიდან, რომელთან ხართ ყველაზე ახლოს. სოციალური ქსელი აკროვებს მონაცემებს იმაზეც, რასაც მოიწონებს თითოეული მომხმარებელი. ამგვარად შესაძლებელია ინფორმაციის მიღება დაწყებული საყვარელი ფილმებით, წიგნებითა და მუსიკით, დასრულებული პოლიტიკური შეხედულებით. კედელზე განთავსებული და მოწონებული ინფორმაციით კი ჩვეულებრივად შეიძლება შეიქმნას ადამიანის ფსიქოპორტრეტიც. პროგრამისტები მომხმარებლებს ურჩევენ აღნიშნულ საკითხებზე მეტი ინფორმაცია მიიღონ და შემდგომში თავად გადაწყვიტონ საკუთარი თავის შესახებ რისი ცოდნის საშუალება მისცენ სხვებს და რისი არა.